Daher nur mal nach Kaka. Na, ağaçta çayalım, kendi sitro, sivrede sevgiye taşımı. Ერთ-ერთი საუკეთესო გიტარისტი არის ეს გიორგი არავარ საქართველოსი ან აღმოსავლეთ ევროპაში ბატონი თამას დიმალელი. ზაზა ცეცვაძე მე მგონი საუკეთესო დრამერი ეს გიორგი. მიხარი ეროვნული საქართველოს მაგის სახე. გიგა სამგაურია უკვე დიდი ხანია ჩემთან ერთად მე მიხარი როი დაბრუნდა ჩემთან ერთად არის. ესენი თუკი ვინმე არის ბუკი პიანო პლეიერი არის გია. ესენი ჩვენ ვიცდეთ, ლაიფ ის ჰაშ პიროს იმერას ყია და ლეტს გო.